Ema, მე და ჩემი ქვეყანა, ქვეცნება საზოგადოებრივი ჯგუფი ქვეყანა, ხოლო საკითხი არის ლაგოდეხი ჩვენი მუნიციპალიტეტი თავად. ქვეს საკითხა დავარჩიე და დავკონკრეტდი, ეს არის კულტურული ძეგლი ონანაურის ღვთისმშობლის ეკლესია. თუ რატო ავარჩიე ეს ეკლესია, ამას ცოტა დაწვრილებით ქვემოთ მოგახსენებთ. საკვანძო შეკითხვა ფორმირდა შემდეგნაირად: რატომ უნდა გაუფრთხილდე ისტორიულ მემკვიდრეობას და როგორ დავაფიქრო თანამოქალაქეები ბუკლეტის საშუალებით კულტურული ძეგლის დაცვის აუცილებლობაზე? Კომპლექსური დავალების პირობა შემდეგნაირად წარმოადგინეთ: წარმოიდგინეთ, რომ ხართ კულტურული მემკვიდრეობის მცველთა გაერთიანების, მომავლის მცველების წევრი და თქვენი ვალია დაამზადოთ ბუკლეტები, რომლის დახმარებითაც საზოგადოების წევრებს დააფიქრებთ, რატომ არის აუცილებელი კულტურული მემკვიდრეობის, ანანაურის ღვთისმშობლის ეკლესიის დაცვა და გაფრთხილება აუცილებელი. კრიტერიუმები შემდეგნაირად გავწერე: რატომ არის ანანაურის ღვთისმშობლის ეკლესიისა და ზოგადად ისტორიული ძეგლების დაცვა ქვეყნის ყველა მოქალაქის ვალი და საზრუნავი და რამდენად არის ბუკლეტის საშუალებით გაშუქებული საზოგადოებრივი ჯგუფის ყველა წევრის და ზოგადად მთლიანი ქვეყნის პრობლემა და საზრუნავი? რა ფორმით და რამდენად ზრუნავენ ქვეყნის მოქალაქეები კულტურული მემკვიდრეობის ძეგლების დაცვაზე? ბუნებრივია გავაცანი ბუკლეტის მახასიათებლების სტრუქტურა, თუ როგორ უნდა შეექმნათ ბუკლეტი. აი, ეს არის უკვე მოსწავლეთა მიერ შესრულებული ნამუშევრები. ვთვლი, რომ შესანიშნავად გაიაზრეს ბუკლეტის მახასიათებლები და ძალიან კარგად გადმოსცეს თავიანთ ნამუშევრებში. ანანაურის ღვთისმშობლის ეკლესიის მონახულება იყო ასევე ჩემი კომპლექსური დავალების განხორციელების ერთ-ერთი ეტაპი. მყავდა ბავშვები წაყვანილი, თავად ადგილზე გაეცნენ აი ამ კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის მნიშვნელობას, იმსჯელეს მისი დაცვის აუცილებლობაზე და რატო იქნა არჩეული პირველი, იმიტომ რომ ეს არის ჩვენთან ახლოს, აქტუალურია მისი დაცვა. ერთადერთია კახეთში იმ ნიშნით, რომ იგი გარედან არის მოხატული და ჭრელსაყდრად იწოდება და რატო ავარჩიეს მაინც და მაინც ამის დაცვა? თქვენ უყურებთ, რომ ტაძარს აქვს გარეთ ფრესკები, ხო? აი, მოსახლეობამ ვითომ უწყინარად, რომ დაესუფთავებინა ტაძარზე იყო ხვიარა მცენარეების სურო და ფიტრი ასული. და აი ამის გაწმენდის დროს პრაქტიკულად ბათქაშის ფენა საერთოდ გამოყვა ამ მცენარეებს. გარდა ამისა, ზედ არის ძალიან ბევრი სანთლის კვალი, რომელიც ჭვარტლავდა წლების განმავლობაში ფრესკებს და ერთ-ერთმა მოსწავლემ ძალიან გულუბრყვილოს და უწყინარადაც მითხრა: მას, დედაჩემიც ეგრე ანთებს ხოლმე დღემდე სანთელსო და შევთანხმდით, რომ ეს მოკლედ არ არის კარგი საქციელი და დაცვა და გაფრთხილება ჭირდება აი ამ ყველაფერს. ასევე ძალიან კარგი აქტი იყო ის, რომ შევიძინე ორი ბზის ნერგი და ეკლესიის მიმდებარე ტერიტორიაზე დავგეთ ორი ბზის ნერგი და სულ მეკითხებიან მას, როგორ არის, ახლა თავისქება დარჩამი თოლოც, მაგრამ გუშინაც ვიყავი მოსარწყავად, იმიტომ რომ მესენჯერის ჩატში არ მასვენებენ. სასკოლო პერიოდში ერთხელ თვითონ მყავდა ისე ბავშვები წაყვანილი და ვწყავთ ხოლმე პერიოდულად, ანუ მხოლოდ დარგვით არ მთავრდება ნერგზე ზრუნვა. ასევე ჩვენ თემში ახლომახლოს არის კულტურული ძეგლი ხოშოტიანის ტაძარი, რომელიც ასევე მომდევნო მეოთხე კლასისთვის მაქვს უკვე სამიზნე თემად არჩეული და აუცილებლად აი ამ ტაძარზედაც განვახორციელებთ კომპლექსურ დავალებას. და უნიკალური არის შუა საუკუნეების ხალხური მხატვრობის ფრესკებია შემორჩენილი საკმაოდ კარგად და დღეს არ ფუნქციონირებს ეს ტაძარი და მცირე დასუფთავების აქციაც ჰქონდა იქ, რაღაცა ბოთლები და ისე კდო მიტოვებული სასაფლაოა და ძალიან საინტერესოა სამომავლო თემად სამუშაოდ. რაც შეეხება ბუკლეტის წარდგენას, სკოლაში ხორციელდება ასევე პროექტი კულტურული მემკვიდრეობის დაცვა, მშობელთა ჩართულობა, ხოლო პრიორიტეტულ თემად კულტურული მემკვიდრეობის დაცვა, რომლის ფარგლებში ჩემმა მეოთხე კლასის მოსწავლეებმა სასკოლო საზოგადოებას წარუდგინეს მათ მიერ დამზადებული ბუკლეტები. ანუ ეს კომპლექსური დავალება სკოლის საერთო კულტურაში არის ჩაშენებული და მისი ნაწილი გახდა. და სხვათა შორის, ბევრი აღმოჩენაც გააკეთეს ჩემმა ბავშვებმა. Ну, აღმოჩენა უკვე არსებობდა, უბრალოდ საზოგადოებაში ცნობიერების დონე ამაღლეს და რა კუთხით. ტაძარზე გამოსახული არის მხედარი, რომელიც ნადირობს ირემზე და ბევრს
თუნდაც სასკოლო საზოგადოებაში და მასწავლებელსაც ეგონა რომ ეს იყო წმინდა გიორგი, მაგრამ მე ჩვენ ვესტუმრეთ ასევე ლაგოდეხის ისტორიული მუზეუმის დირექტორს ყავდა ბავშვების სახლში რეაბილიტაცია მუზეუმის და ამიტომ ვერ მოხერხდა და გაირკვა რომ ეს არის წმინდა ევსტათი პლაკიდას ირემზე ნადირობის სცენა და აი ესეც ცნობიერების ამაღლების ნაწილში ძალიან საინტერესო მიგნება იყო. Ასევე პროექტის ფარგლებში ჩემი მოსწავლეები პატარები კი არიან და ხშირად მეუბნებიან ხოლმე რომ არ არის საჭირო ყველგან ამათი წაყვანო, მაგრამ მე ყველგან დავატარებ ხოლმე და მერიას მივმართეთ ასევე ისტორიულ მუზეუმსაც თანაც აქტიურად თანამშრომლობთ. აი თქვენ ხედავთ ახლა საინფორმაციო დაფის შაბლონს უკვე გაგზავნილი გვაქვს მერიაში და ალბათ ახალი სასწავლო წლისთვის აი ამ ტაძართან ახლოს გადასახვევთან დავდგავთ და აუცილებლად ჩემ მოსწავლეებსაც წავიყვან და დადგმის პროცესშიდაც მონაწილეობას აუცილებლად მიიღებენ. იცით რა, ბავშვებს გაუჩნდათ განცდა, რომ არა უბრალოდ ბუკლეტი გააკეთეს, არამედ რაღაცა უფრო დიდი საქმის ნაწილი გახდნენ. რაც შეეხება შეფასებას, წარმოგიდგენთ აი რომ ვთვლი რომ ყველაზე კარგად შეასრულა მოსწავლემ, ერთ წაგი კითხავთ, აღწერილობა, მოსწავლემ კარგად გაიაზრა დავალების არსი, საინფორმაციო ბუკლეტის შექმნის პრინციპი, ნაშრომში კარგად აქვს წარმოდგენილი კულტურული მემკვიდრეობის განმარტება, გაწერილი აქვს მოწოდებები, სადღაც ხაზგათმით აღნიშნავს კულტურული მემკვიდრეობის დაცვის, ზრუნვის აუცილებლობას, მოსწავლეს ლამაზად აქვს შეფუთული ბუკლეტის ვიზუალური მხარე, მოკლე და გასაგები ინფორმაციას გვაწვდის ანანაურის ღვთისმშობლის ეკლესიაზე. რაც შეეხება კომენტარს, შენ სწორად გაიგე დავალების პირობა, მიხარია რომ დაინტერესდი და მნიშვნელოვნად მიგაჩნია კულტურული ძეგლის დაცვა, მომეწონა მოწოდებებად ჩაწერილი შენი მიდგომები ბუკლეტის ბოლო გვერდზე, საინტერესო იქნებოდა თუ უშუალოდ ანანაურის ღვთისმშობლის ეკლესიის შესახებ და მისი დაცვისა და მოფრთხილების აუცილებლობაზე იქნებოდა მეტი ყურადღება გამახვილებული. შეფასებაც სამი მოსწავლის მაგ და აღარ გადაგხლით დროის რეგლამენტშიც რო ჩავეტიოთ. რაც შეეხება მიღებულ გამოცდილებას, ბავშვებმა გააცნობიერეს ხმამაღალი ნათქვამია, მაგრამ მნიშვნელოვნად შეუწყვეთ ხელი, რომ კულტურული მემკვიდრეობის მნიშვნელობა გაეცნობიერებინათ, გაეცნენ რა რისკები და საფრთხეები არსებობს დაუდევრობად მოპყრობის და გაუფრთხილებლობის შემთხვევაში, საკუთარი თვალით ნახეს, აღმოაჩინეს, შეისწავლეს, დაასკვნეს, რა კვალი შეიძლება დააჩნიოს ადამიანმა ძალიან მნიშვნელოვან კულტურულ ძეგლს. გაფრთხილებასა და გადარჩენასაც რო ცოდნა სჭირდება და გამოცდილება ესეც გაიგეს, ასევე განუვითარდათ ჯგუფური მუშაობის, კვლევის, მსჯელობისა და დასკვნების გამოტანის უნარი. კომპლექსურ დავალებაზე მუშაობის დროს ბავშვები თავად გახდნენ ისტორიის ნაწილი, მიხვდნენ, რომ თითოეული ადამიანის როლი უმნიშვნელოვანესია კულტურული ძეგლის გადარჩენაში, რომ ასეულობით ადამიანის ნამოღვაწარი, რომელსაც ასწლეულებმა ვერაფერი დააკლო, შეიძლება გაანადგუროს თუნდაც ერთი ადამიანის უგუნურმა, დაუფიქრებელმა, გაუცნობიერებელმა და შეიძლება ერთი შეხედვით უწყინარმა ქმედებამ. ამრიგად უმნიშვნელოვანესია მოსწავლეებს მუდმივად მივაწოდოთ ინფორმაცია არსებულ საკითხებზე, მოვაწყოთ დისკუსიები, გავხადოთ ისინი პატარა მეცნიერები, ვაზიაროთ ისტორიის, კულტურის, ეროვნულობის მნიშვნელობას და ადრეული ასაკიდანვე ვასწავლოთ აღნიშნულზე ზრუნვა, გაფრთხილება და დაცვა. სულ ეს იყო ჩემი პრეზენტაცია. დიდი მადლობა მოსმენისთვის, დიდი მადლობა წინა გამომსვლელებს გამოცდილების გაზიარებისთვის, წარმატებებს უსურვებ ჩემს მომდევნო გამომსვლელებს და აუცილებლად მინდა ვთქვა ჩვენ საგნობრივ კოუჩს ქალბატონ მაკანატროშვილს გადაუხადო დიდი მადლობა და თქვენ ქალბატონ ნინო ამ რამოდენიმე დღეში ძალიან დადებითი შთაბეჭდილებით ვარ თქვენზე მოკლედ. დიდი მადლობა ყველას.